Dachte der Mami, ich sagte, da ist er, da ist er, da ist er. Kasha kutu Dria, ist Kamurcheuli, Egris Mir, Didmarchis, Tin, da ist es Quira Dreher, und das ist so da, ach, sie neba Adamis, Gandeun ist ein Samothidan. Da bin Gandeun, ne? Adam bin Gandeun, ne? Schön, Pikrofon Homero, Upalma, Ugur Mutkalia da, da mochte. Ins Gitchos, Tünetus, Biblias, Chaichedos, Gitchel, Miteria, Gertere Gaiquan, Amerika, Zeva, Rigi, es, Uris Hodas Haramia. Upalma Adams, Sinanunsken Mautsoda, Iske Maleboda. Visagrat rom egiarebina chodva rom darghi ghtis neba ghtis kurtkheva rotsa ikna khilebuli da im khis naqopi khvar chameo mogdalebulate ubneba upali romis gitkhari ar chamo kide etkhil mimarta sindiso geb titon aghiaros kho kishevtsode da mimarta gavakete ara Da kaçıyorsun şen moments me, iman mı şu da me, mem şerpli var o. Şen de da kaçıyorsun. Ano sinan olis nasılat, tavis martleba da kada braleba, sonra da tan şen mukmetze kada braleba. Am tomat dairwa harmoniya misi upatan ulte tobis, dairwa harmoniya samotxis da misi kopna. Tüt adam isis, შეუძლებელი გახდა. აი თქვენ რომ სადოთ და ვინმე ადამიანებსაც არ უნდა ტაძარში შემოსათ პირველოცას და ძალით რომ შემოიყვანოთ აქ და გაუშვათ ხელი და სიზამ გაიქცევა. იმიტომ რომ უცხოა მის სამყარო, ასე უცხო გახდა და მისი სამოთხე და იმდენად გაუჭირდა იყოფნა თვითონვე გაიქცა. ანუ ეს ძალიან ისხმევით მოხდა მისი, მაგრამ ეს ძალიან ისხმე მოდიოდა მისი ესეთი არასწორი მოქმედების გამო. და დაბრუნება ძალიან ისხმევით უნდა მოხდეს. ამიტომ მარა უშუფალი რომ საშუფეველი ძალით მიიღწევდა, ვინც აიძულებს თავს, ის მოიპოვს მას. ესე იგი ჩვენ დავარღვიეთ ჰარმონია უფალთობის ჩვენი უნდა ვეცათ მის აღდგენება ამ ჰარმონიისა. და უფალი ჩვენ გველოდება. მაგრამ არა პასიურ გველოდება, არა გვიგზავნის ყოველდღიურ საქმეებს, პურ ცხოვრებისა. როგორც ნათქვამია ხო? პური ჩვენი არსობისა, რომელიც მე დღეს, ყოველ დღეს, მაგრამ რომელ პურს ვითხოვ ჩვენ? რომ მოხდეს ჩვენ უფალმა. ეს არის საშუალება ჩვენი გამოსწორებისა. არა ვარ საკმარისად მოწყალე, მიზენ საშუალებს რომ გავიღო მოწყალება. მაწუხებს და განკითხო სხვა ადამიანებსა, უნდა საშუალებას რომ არ განვიკითხო. როცა მხილებული ვიქნები ჩემ ცოდვებში, მე თვითონ სხვა როგორ დავდე ბრალს. აი ეს არის პური ჩვენი არსობისა. ღვთის ნებით მოვლინებული ყოველ დღე საშუალება ჩვენი გამოხსნისა, ჩვენი გამოსწორებისა, ჩვენი განწმენდისა. და დღევანდელ სახარებაში საუბარი სიტყვა რომ არის უფალი პირობას აყენებს, რომ თუ არ მიუტევებთო თქვენ, თქვენ შეცოდებსო, არც უფალი მოგიტევებთო. უფალი არ მოგიტევებს, შეიძლება უფალი ეს მოწყალო იყოს, რომ არ გაპატიოს. მაგრამ პირობა და თუ შენ არ პატიობ სხვას, არ გეპატიებ, რატო?
Ինչո՞ւ շեն սավսե խար գանկիտխի սուլիտ։ Ու մոծալուտ խրս մեկց է, դեմիսակետով ապատիո, իսև շուրիզովիտ խար միս մի մարդ։ Ամ դիտոն ադամիանի թավիսարպսմիս իսետ գար է մոշրով, բերիմ սախորիս պատի է բոս։ Ու պարսկի ուներ հապատիոս մագրամ, դիտոն ադամիանի արիս է, ամիտոն մի գար սկվատ է շուպարես է թրով կացոտ դիդի վալի կոնդով, ութարսի, դա դայի բարեսով է խարգակոր տիսեջակրում շիայն Վալի քոնդա դա ծիխեշի մոյդումիսի չակտեպա, գայիք ուպալմա դայի բարա, ամխելը Վալի գապատիով դա շեն հարուն գեպատիևին, ուպալի կոլդրեք պատիով ձյա չեն հարով պատիով, սրաշ պատիով, վերսկի խտեպիտ, որ ամդենի ուղիրսիս ե Հաղարսիս գախսենեմիտ ուսիամունոշ ենտիս դա հիչտեղ ուզնոմարով ուսամարդլով գերցևի են, գամցիրեմ են, դա բորոտատար գանցխով իրիմ, թեր դրզանով բաշի։ Դա էրդի սիտկա սինանությատքի, բապատի ուպալով։ Պատի է Վեր մի մի գեպ թպիսական պատի է պաս, ու պասկի ունդա գապատի ես, մագրամ, շեն չակ է տես, կարի, շեն եկ ուլիս խո բիտա, շեն ամպարտավն է բիտա, շեն գանգը թխիս սունիտ, ու թիս մոծխալ է պաս խելց կրավդարի գեպ, ամաս Արձխ է դա, արձխիս մի մարդխանում մոբի էրի, դա արձին հանուլի, դա արձի մարդլ է, դա արձխալովա առագակշ են եստիս է բեպի, դա թուշեն ուպաս արեմ զգավ սեպի, մաշին ուպատնարակավ շերի գավ, հետո առավև, այտոմ ամբոս Հաղթիսատիս, կոլապես ես ադեպելի է, մեր ամպալի էլոտ է ադամի են զգանց ապաշախոք մետ է պաս։ Հրգոց զեմոտչեն մողիս գավիղս են սախարեմ սիտկա, որ շաշուպևելի իձուլևիտ մի իղծեղոտով, Մոցխալևը գուլչի արամակ, ձալիտ գացեմուլի, մեհիս է մենանևը իրկար հատո գավեցի, արխիրդ է իրկացիմ իրկացացեմը, դա ես էգի մեր կյար գավեցի, գավա օրմակ եք իտը չեմ ու բալիմ։ Այի ամաշ է ասակերում, չեմ սիտուլ վիլեզ գան, գանք ետխիսա գան, այդ մաշին ուպալ չեն տանարիս։ Այդ խո մարդևի ետք ոսում, ադ գարսեն է բուլի դա մամա վիտալի, իտսով թե ոյլա սակարտել միցիս, թուկցաշյոմ սեմվելի իկո, իսե թամդաբալի Սերի է, արդ գանի գիտխով, դեն ու գանի գիտխով, խով, Սերի է, մի ուտև է, դա մի գտև է բավով, դեն ու գանի գիտխով, դեն մի ուտև է, թոպանսադա ուպե գանց մետինի խար, դիճական մի տև ուլի խար, շեցղալի ուլի խար, դա գուրսիս շի� Շե գիրլի է միստիս պատի է բա ամիստիս, ամիս գամով, Սամագյուրդի արդոգրա ուխատով, պատի է բա, դրաս իսոսով, մեկի արմի վիղ է դա, մեկի վարդայուսկան մարա,
ის დამძიმდა რომ მე ბოროტებაზე ბოროტ ვარ უპასუხე. ის ვერ ხარობს ამით რომ გამაბოროტა მე. და მე რომ შვიდათა ვარ ბოროტება მასთან დარჩა. ეს საწუხეს მე უფრო ბოროტდება. ამიტომ როდესაც ჩვენ ვითმენთ უსამართლობას ვითმენთ როგორ ვითახცენთ კი არა აი ეს უფთა გულით არ განვიკითხავ ნუ ესე ასე ხო მიპატიებ მე მიპატიებ ამისთვის ღმერთი ამ საჯული დღეს მიხედავს ყველაფერს მე რატომ დაგავსაჯო ღმერთი ამ საჯული თუ შენ ესე ხარ განწყობილი ხო მაშინ გამოდის რომ ვალი აქ იმას შენ იმ კაცს უსამართლოდ მოღერ შეურაცხყოფა და საპასუხო არ მიიღო. თავის მართლებას დაიწყე ამ მტკიცებულება, ანაკი დაბრალება დაიწყე და ეს მას დარჩა. ასე ამბობს ერთი мама, რომ შენ ვიღაცამ რომ რაღაც საჩუქარი მოგიტანოს და შენ არ მიიღო. ვის იქნებაო? Ну, ვინც მოიტანა იმას დარჩებაო. ხო და აიო შენ მეო შეურატყო რომ მომაყენიო, მე არ მიმიღიო. შენ დაგჩეგო. აი, ხო, მარტივი არის, მაგრამ ჩვენი თავმოყარება, პატივმოყარება, ჩვენი სიამაყე, ჩვენი ამპარტავნება არ გვაძლევს ამის საშუალებას. ესე იგი, მე თუ არ შემიძლია პატიება, ესე იგი ამაყი ვარ. არ შემიძლია შეწყალება, ესე იგი ტუტურაკი ვარ, ძურცი ვარ. არ შემიძლია გული ჩემს ძალიან ვიწრო არის. ამიტომ დღეს არის შენდობის კვირა და მოემზადოთ შენდობისაც ერთხელ შენდობა უთხრა დღეს აღამოს იქნებ საერთო საჯარო შენდობა მაგრამ ამასაც მომზადება უნდა ხო გავიხსენო მე ვის ვაწყენინე ვის უგულისხმ მოვეკეცი ვის ვერ ვაპატიე ვის რა უკადრებელი ვაკადრე და ასე შემდეგ ასე შემდეგ და გულში ითხო მე თუ ვაპატიე და ვინც მე ესე მომექცა, მეც იმას ვპატიებ. იმიტომ ჩვენ ხო ერთნაირები ვართ. ადამიანში ყველა დაეცაო, ასე რომ არავინ არ წმიდა ქვეყანაზე, მაგრამ განწმენდა შესაძლებელი არის. როგორც უფრო ღვთისათვის ყოფნა შესაძლებელია, ჩვენი ცხონება შესაძლებელია, თუ ჩვენ უფლისგზით ვივლით და არა ჩვენი ამბარდაონების და ჩვენი პატივმოყარების გზით ვივლით. მე თა დაგვწ გახოროდა ეს შენდობა მოხდეს მერტოხელს.